ღვინის ექსპორტ საქართველოს ეკონომიკაში მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს და ეს ტენდენცია ყოველწლიურად იზრდება. იგი ქვეყნის მთლიანი საექსპორტო მოცულობის 4%-ზე მეტს შეადგენს. 2024 წლის იანვარ-თებერვლის პერიოდში საქართველოდან მსოფლიოს 47 ქვეყანაში ექსპორტირებულია 47 მილიონ 600 ათასი ამერიკული დოლარის ღირებულების ღვინო, რაც 38%-ით აღემატება გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს. ნატურალური ღვინო კვლავ საქართველოს ერთ-ერთ ძირითად საექსპორტო საქონლად ითვლება და ქვეყნის უმსხვილესი სასაქონლო ჯგუფების სიაში მესამე ადგილს იკავებს. ქართული ღვინის მთავარ მიმართულებად კვლავ რუსული ბაზარი რჩება, თუმცა აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ჩინეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ბაზრები მიმზიდველ ბაზრებად ყალიბდებიან. განსაკუთრებით კი ბოლო პერიოდში ქართული ღვინისთვის გამორჩეული არის ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარი. საქართველოს შტატებში ორგანული ღვინის იმპორტიორთა ტოპ 10 ქვეყანას შორისაც მოხვდა. ღვინის ეკონომისტ და ამერიკული ასოციაციის მონაცემებით 2023 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში ორგანული ღვინის იმპორტმა 159 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. საქართველო ტოპ 10 ქვეყანას შორის კი მეათე პოზიციაზეა. ოკეანის გაღმა 373,000 დოლარის წითელი ორგანული ღვინო გავიდა. როდესაც ქართული ღვინის საერთაშორისო ბაზრებზე პოპულარიზაციის აუცილებლობაზე ვსაუბრობთ, ისიც უნდა ვთქვათ, რომ მიუხედავად იმისა, საქართველოს ღვინის წარმოების 8000 წლიანი ისტორია აქვს, მისი ცნობადობა მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში საკმაოდ დაბალია. ეს დაინახეს USAID-შიც, რომ ქართული ღვინის სექტორს დამატებითი ინვესტიციები სჭირდება, რისთვისაც გასულ წელს USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის ფარგლებში 2,500,000 ამერიკული დოლარი გამოიყო. USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამას ღვინის მიმართულება მხოლოდ ერთი წლის წინ დაემატა და ძირითადად ჩვენი ფოკუსი იყო საექსპორტო პოტენციალის გაძლიერებაზე და ექსპორტის მარკეტინგზე. ამერიკის შეერთებული შტატები ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბაზარი არის ქართული ღვინისთვის. ნამდვილად გვაქვს იმ ხარისხის და ის ნაირსახეობა ღვინოების, რომ საინტერესო იყოს ამ ბაზრისთვის და შესაბამისად შევარჩიეთ პარტნიორები, ქვეკონტრაქტორები, რომელთა დახმარებითაც ამ სამიზნე ბაზარზე ვაწარმოებდით სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს და გლობალაიზიც მათ შორის იყო ერთ-ერთი დიდი ქვეკონტრაქტორი, რომლის დახმარებითაც ამერიკის შეერთებულ შტატებში 60,000 ბოთლზე მეტი გავიდა. ჯამში კი ჩვენი პარტნიორების დახმარებით 210,000 ბოთლზე მეტი არის ექსპორტირებული ამერიკის შეერთებულ შტატებში. სხვადასხვა ტიპის ქართული ღვინოები, რომლებიც ძალიან მალე ხელმისაწვდომი გახდება ამერიკელი მომხმარებლისთვის. ამერიკული დაფინანსება ძირითადად შტატების ბაზარზე ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის არის მიმართული, რისთვისაც ქართული მეღვინეები სხვადასხვა ღონისძიებებში ეღებენ მონაწილეობას, ამყარებენ კონტაქტებს ადგილობრივ იმპორტიორებთან და ფორმდება ხელშეკრულებები, რისი მიზანიც არის საქართველოდან შტატებში მსხვილი იმპორტის განხორციელება. USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის კომპანია გლობალაისთან პარტნიორობით გასულ თვეში უკვე განხორციელდა 60,000-ზე მეტი ღვინის ექსპორტი შტატებში. პარტნიორობა კი ქართველი მეღვინეებისთვის საერთაშორისო ბაზრების მეტადათვისებას და ასევე ღვინის კიდევ მეტ პოპულარიზაციას გულისხმობს. USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის ფარგლებში გასულ ერთ თვეს დაახლოებით 60,000 ბოთლის ექსპორტი განახორციელა გლობალაიზმა ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე. ჩვენ მოხარულები ვართ მათთან თანამშრომლობით, რადგან მათი ხელშეწყობით გლობალაიზი ეხმარება ქართველ მეღვინეებს ახალი ბაზრების ათვისებაში, მიმდინარეობს მოლაპარაკება ბევრ დისტრიბუტორთან, იმპორტიორთან და მიმდინარე წელსაც დაგეგმილია საკმაოდ ბევრი აქტივობა. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამას. ოჯახური მარანი თელე და ორგო აწარმოებს სხვადასხვა სახეობის ღვინოს და მარანს გააჩნია თავისი ვენახები და ასევე ღვინოს აყენებს ტრადიციულად ქვევრში. თელე და ორგოს ღვინოები ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე 2012 წლიდან მოხვდა. BMG-სთან კომპანიის დირექტორი ვანო ხმიადაშვილი ამბობს, რომ მათ ღვინოებზე მოთხოვნა 100%-ით გაიზარდა. USAID-ის პროგრამაში ჩავერთეთ ერთი წლის წინ, რომელიც არის ძალიან საინტერესო და პირველ რიგში ეხმარება კომპანიებს ღვინის ტრანსპორტირებაში, რომელიც ღვინის ტრანსპორტირება ყოველთვის დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. 2012 წლიდან ვარ წარმოდგენილები ამერიკის ბაზარზე. მოთხოვნა საკმაოდ დიდია. რა თქმა უნდა, დროიდან გამომდინარე გაჩნდა მოთხოვნა. თავიდან საქართველოს შესახებ ბევრმა არ იცოდა. საერთო ჯამში შევაფასებ ზდას, საერთო ჯამში 12 წელია რაც საქართველოს ამერიკის ბაზარზე ვარ წარმოდგენილი. ამ 12 წლის განმავლობაში თითქმის 100%-ით არის გასდილი.
რაც შეეხება ღვინის ექსპორტის სტატისტიკას 2013 წლიდან 2023 წლებში. ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოდან ღვინის ექსპორტი 800,000 ამერიკული დოლარიდან 5,200,000 დოლარამდე გაიზარდა. გასულ წელს ქართულმა ღვინომ შტატებში ღვინის იმპორტის ღირებულების 0,78% შეადგინა. 2013 წელს კი ეს მაჩვენებელი 0,16% იყო. ბოლო წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში ღვინის ექსპორტი მზარდია. პიკური მაჩვენებელი 5,400,000 ამერიკული დოლარის ექსპორტი 2022 წელს დაფიქსირდა.